Kushin ჩვენი ეთერით საზღვაო აკადემიის თემაზე გასულ სიუჟეტს დღეს ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა. Ასმა დიასამიძის შეფასებით ის ფაქტი, რომ წელს საზღვაო აკადემია არც ცენტრალური და არც ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება, ამყარებს ეჭვს იმის შესახებ, რომ ხელისუფლებას მისი ფოთში გადატანა აქვს დაგეგმილი. Ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დღეს გამართულ ბრიფინგზე მმართველი გუნდის წარმომადგენლებს მოუწოდეს იფიქრონ ამ დარგის განვითარებასა და დაფინანსებაზე, გაიაზრონ სასწავლო დაწესებულების სტრატეგიული მნიშვნელობა. Ასმა დიასამიძის განმარტებით ის თანხა რაც აკადემიას გამოუყვეს, სფეროს განვითარებისთვის მცირეა და მას დახმარება ესაჭიროება. Გუშინ ჩვენთან არჩილ ხაბაძემ აკადემიის გადატანის საკითხი არ დაატასტურა, დაფინანსებასთან დაკავშირებით კი განაცხადა, რომ სასწავლო დაწესებულების დაფინანსება რეგიონის მთავრობის ვალდებულებას არ წარმოადგენს. Შექმნილი სიტუაცია, რომ არც ცენტრალური ბიუჯეტიდან და არც ადგილობრივი ბიუჯეტიდან არ ფინანსდება საზღვაო აკადემია, გვაფიქრებინებს, რომ ეს სადღაც სიმახლეს არ ახლოს არის. Ჩვენ მიუმართეთ ცენტრალურ ხელისუფლებას და აჭარის მთავრობას, რომ გამოინახოს სახსრები და კეთილი ნება გამოხატონ მათ და დააფინანსონ აკადემია იმ სამომავლო მათი გეგმების განხორციელებისთვის. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შეიმუშაონ სტრატეგია ზოგადად ამ დარგის და ამ უნივერსიტეტის განვითარებისათვის. ისე როგორც სხვა უნივერსიტეტებს, საზღვაო აკადემიასაც ჩვენ შეძლებს დაგვარად ვეხმარებით, ხელშეწყობის უფლება გვაქვს. ჩვენს ბიუჯეტი, ჩვენი ბიუჯეტიდან, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან არ არის არავარ ვალდებულები დავაფინანსოთ რომელიმე უნივერსიტეტი. რაც შეეხება ფოთში გადატანას, მე პირველად მესმის ეს საკითხი, ჯერ არ ყოფილა ამაზე მსჯელობა.